იუსტიციის სამინისტრო სასჯელის შეკრებითობის პრინციპის აღდგენასთან დაკავშირებით განმარტებებს აკეთებს. მინისტრის პირველი მოადგილის განცხადებით კანონში შეკრებითობის პრინციპი ბრუნდება, თუმცა რჩება ეგრეთ წოდებული შთანთქმის პრინციპიც. საკანონმდებლო ცვლილების შემდეგ სასამართლო საშუალება ეწევა ყოველ ცალკეულ შემთხვევაში საქმის ინდივიდუალური გარემოებებიდან გამომდინარე მიიღოს გადაწყვეტილება. ალექსანდრე ბარამიძე ასევე აღნიშნავს, რომ საკანონმდებლო ცვლილებას პარლამენტის საშემოდგომო სესიაზე განეხილავს, მანამდე სამინისტრო ცვლილებასთან დაკავშირებით კონსულტაციებისთვის მზად არის. სასჯელის შეკრებითობის პრინციპის აღდგენას ეხმაურება მანანა კობახიძეც. ვიცესპიკერი კანონში ცვლილებების შეტანის აუცილებლობაზე საუბრობს და აცხადებს, რომ ეს მოსამართლეების გადაწყვეტილების მიღებას გაუადვილებს. საკანონმდებლო ცვლილებაზე ისაუბრა დღეს სახალხო დამცველმაც. ყველას მიაჩნია, რომ ეს პრინციპი უნდა შეიცვალოს ისევ ალტერნატიული მიდგომის პრინციპით, რათა ყოველ ცალკეულ შემთხვევაში საქმის ინდივიდუალური გარემოებებიდან გამომდინარე მოსამართლემ თავად გადაწყვიტოს, რომელი პრინციპი გამოიყენოს საჯელის ნაწილობრივი შეკრების, მთლიანი შეკრების თუ შთანთქმის პრინციპი. შეკრების პრინციპის, ასე ვთქვათ, შეკრების პრინციპის მხოლოდ როგორც ერთი პრინციპის დატოვებაზე ვთქვით უარი და ისევ და ისევ შემოვიტანეთ შთანთქმის პრინციპი, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ რამოდენიმე დანაშაულია ჩადენილი ერთობლივად, ესე იგი უფრო მეტი სასჯელი შთანთქავს ნაკლებს, მაგრამ ამის პარალელურად კანონში დარჩა შეკრებითობის პრინციპი, დღეს მოქმედ კანონში, თუ საქმე ეხება რეციდივს, შესაძლებელია შეკრებითობაც იყოს გამოყენებული. ზოგადად, დღესაც არ არის საბოლოოდ მთლიანად გაუქმებული შეკრებითობის პრინციპი. მოსამართლეს აქვს დისკრეცია გარკვეულწილად გამოიყენოს, მაგრამ ეს საკითხი არის, რა თქმა უნდა, შესასწავლელი.